Spinzero! Ma Spinzero! Ma Spinzero qua! Ma Spinzero! გიხმა მაგენა და მანამ არ გეტკინა არაფერი სალამ მე ვინმეს რამე ცუდი არ დაუპირო ჩემო შონზო და ვინა თქვა მერე რომ იმას რასაც უპირებდი ცუდია შონზო შენ გაგიჟდი სახში შემოგვივარდა შენი ნახევრად შიშველი მეგობარი გოგონა შეაშინა გული გაუხეცრა შენ კიდე რაღაცებს ღადაო ფარა და მაგარი ხარ ვინ ღადაობს გოგო არ შემოგაძარცო ახლა თანზე ყველაფერი და გაგიშვა ტიტული გარეთ უყურე შემოვადარცო? შემოვადარცე, შემოვადარცე, აი არის რა. შენ ხანდე მიბერე, რაღაცა რამე ხო უქენი, ხარა? ჩავარტყავ რაღაცა თავში. ეი! გეტიდი! მეტრი კი ნაგარა. საერთოდ არ შემოსულარ მიაგარა საუზდელო, თუ კიდე სიმართლე გეიგო. მაგრამ რო გამოყოდი, ვიცი, აგანა დაიწყე ის სინდიკროუბორდის ვარჯიშები, მასე კარაა, ვიცი, საგნა, აგა. ეს კაცი ვარ, იგი კი არა ვარ, აკვე იმას. ვაცი. ო, ვაცი. ვიცი, ვაცი რა შუაში შეგას. აჰა. მოკლედ, საქმე თუ გაცხვი რა საქმე გას. გოგო შედი და ჩაიცვი რაღაცა თორე ხო ხედა უკვე აღარ არის ადამიანი გაცხოველთან ახე რა საქო ჩაი ძროზე აბა გისმენ ხო ა მე გისმენ მე გისმენ მოდი გაცო მოდი მამისმინე მე მამისმინე მოდი დავ ხო ოღონ ოღონ ერთი ხო ერთი პირო მოგისმენ იმ შემთხვევაში თუ მეტყვი რა გაქვს საჭმელი ბარში ეს შემოგევლე ეს სათხოვარი შემისრულე თქვენე და რა გინდა გოუჩინარს გაგიჩენ ჩემო შონზო ფულსაც არ გადაგახდები და ოღონ ამიტომ არ მინდო მოახლა შენე არ დამგუბო ჯიგარი ხარ ძმაო ხოვე რა გინდა დღეს შენი სრულების ასრულების დღე რა დღეს უზრუნველყოფს შემეს ეს შონზო მერე შეიძლება რა ვარიენა გაქვს ამისმინე ხა ბიჯო თქვენ ძალიან კარგად იცით რომ ბარი მაგმე ნაკირა ხო? ხო და დროზე რო არ მიუტან ამ პატრონს, ბარის პატრონს ფულს მახჩოს და მახჩოს და მკლავ. ხო და თქვენი გადარჩენა. მე მე გოგო, ხეჭები შენ არ გეკითხება არავინ. თქვენ მე მე კარგად იცით რა არის მუშაობა აქვე. მე მე ჩემო კარგო და გადავწყვიტე რომ ბანკიდან გამევიტანოს ეს აა კომიცი ახლა მადანა იმას პატარა რემონტი ჭირდება, პატარა ისჭირდება, პატარა ისჭირდება. ხოდა, ვიცი, სხვა რამე რომ ხო არ შეგიძლია? ვერ ჩაგიდგები ახლა თავდებად ბანკიდან ესეს გამოდან შენ ბანკში. ის ბანკში? შენ ბანკში. შენ ბანკში აბა შენ წავხარაღო 51%-ის ბლომელი ხანანა. ვიცი, მამისმინე, მაგაში არ არის საქმე. ბანკის ნაპოვნი მაგ და ფულსაც მაძლევე. აბა შენ და რაღაცა. ჩო, რა მინდა და კომიცი ახლა ბანკიდან ფული რომ გამოგაქ, შენ ახლა მაგ სისტემაში მუშაობ. ფულს რომ გაძლევენ რაც ხა უნდა ჩაუტოვოს ზალოგში იგან ხო მიცია კი ხო და მერე მერე ჩემდე ჭირა იმაში დეკლარაციაში ჩავწერე რა იცი რო თბილისში მაგ სამოთახიანი გაშანშალებული ბინა თქვა
ბანკი მოატყუე, ძმაო. ბანკი გარაიი კიდე. ბანკი კი არა, ვიდრე мама ჩემს ოთხ ყოველ სიტყვაზე. ოჩი, კი, გასაგები ეხლა რა, რა უნდა ხნა? რა საპირეს ეს? როგორ უნდა გამოხვიდე ამ სიტუაციაში? როგორ უნდა გამოვიდე, ჩემო კარგო და შენ ძალიან კარგად იცი ახლა ნაკირევე ბინას, ჩემსას. არავინ არ მიიღებს ზალოში. ხოდა ვარ ახლა სამცეც ხშუა და ამ ბინაზე რო თქვა, ჩემია თქვა. რა? არავის შემთხვევაში, არავის შემთხვევაში ასე თულელია. შენი ტრიკინები, უგულიას! ეი, გინდა ახლა ნერვები მოუშალო შენს ოს, დაკითხა საგან ვერ გეიგე. ედი მე. ო, შენ გააგდე? ფერიქი ანა კოსახლიდან გააგდე, ვისვაპარე. რეი! ალეკო სახლიდანო. ალეკოსია, ვიდიო სახლი. ტყილა მალაპარაკე ბიჭო ამ ტიხანი. ე, სადარი ალეკო, სადარი მე ვიტყვი. დაივიწყე ალეკო, ძმაო, დაივიწყე. რატო, რატო? იმიტომ რომ ალეკოს ფინანსური მენეჯერი ვარ მე და ნებისმიერ ფინანსურ პრობლემებს ალეკოსაც ვაგვარებ მე. გასაგებია? მერე. ხო და მითუმეტეს იმ დროს, როდესაც ალეკო არ არის აქ უკვე აიხანია და ორი დღე კიდე არ იქნება. დასული არის სიმპოზიუმზე ნახიჩევანში. მერე, შენ გეიხარი ოჯახში. ეხლა ორ საათში მოვა ის ბანკის აღმწერელი. მე ვიყავი დათანა. შენ ზეთყი ჩემოშოზო? ეს არის ჩემი ძოლი ძმათქო. ზიოზე თქვათ? დაფისავია სოფლელიკო და ანეტა იქნება ჩემი ცოლი. აბა, აი მეტი საქმე არა მოცა. ისა, მოიცა, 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 დაწყანე ახლა, დაწყანე. დაწყანე, დაშოშმინე. ბიჯო. ხო. კარგი, თქვა დათან, დაგთანთული მაგრამ. ხო. სამაგიეროთ რა. სამაგიერო? აგერ ჩემიდან დიდია ჩემბარში და ამდილი საუზნეზე შეგიწო 4-ცა ყერცხს. არა, არა, 3-ცას. დიდი ყერცხები არის. შენა ვაშკაც. ხო. მომისმინე რაკენი იცი? ხო. აი სამი ცალი კვერცხი შე? ხო. მე ბარში ყველაზე მწარე აჯიკარაზე. ხო. ის მოუ? ხო. რა ხო, მე ვერ ხვდები რა უნდა გეთ რა? ხო. ესა. აა, აკანა მოგიტანო. კი კაცო, ახლა მე ჩავალდა მოგიტან. აუ ეს დებილი. ან დებილი, ან თავსი დებილი. არა, დებილია, მაგრამ აი შენ რატო იდებილებ? თქოს მაინც არ მე. იგო. ხო, ხვდები ახლა რა უნდა გით რა? ვერ ხვდები. სანამ კარხასიაძე ვარ, ხო, ჩემო ტომკუს, ხო, შენ გირჩევნია დროზე გამასწრო. მე. ესე იგი ვარს მეუნებით, ხომ? გამასწარ. აჰა. ესე იგი განაჩენი საბოლოოა და ეს რა ფრანსა სამართლოში ხო გასაჩივრებას აღარ ექვემდებარება ხომე გამასწარი არის მე თქვენ გიტირებთ ყოფის ჯავას ვინიცინეს მაგასაც განახება так ესე იგი დევიწყოთ ამ სახლის პატრონის ნიშნები ალეკო საერთო ჯამში 4 პორცია კატლეტი 28 ბოთლი ჭაჭა 10 ბოთლი ლუდი 40 ხინკალი ზვიო 158 ბოთლი ლიმონადი 52 საინის სუბხარჩო და 3 ლარი გამომართვა ფულად მეტროში 24 ასე კარგი შონზო 1250 ცალი ხინკალი 60 ქაბაბი. ამდენივე მწვადი და 270 ბოთლი ლუდი. თუ პრინციპზე მიდგა ბიზია საქმე, ორ დღეში დამიფარავ ამ ვალს ყველაფერს. მაგრამ მე ვიცი რასაც ვიცი. აგერ მე და აგერ ჩვენი. გეიგე, თუ ვერ გეიგე? ა? აისა, აისა. ტოპკუ. რა, დაი. გოდი დაჭიქი ძმაო, ეგრეც არ შეიძლება რა. შენ შენიტყვი, მე ჩემიტყვი. ჩვენი აზრები ერთმანეთს არ ემთხვევა ძმაო, მაგრამ იმისათვის რომ კონსენსუსამდე მივიდეთ, მოდი რამე ალტერნატიული აზრებიც მოვიფიქროთ. ამიგე რასაც გეუბნები. ეხლა მე ნამეტანი კარგად ვერ გევიგე მაგი ყველაფერი, მაგრამ თუ მასია ვიძია, დავსწრე და მივიდეთ იმ კონსტენსუსია თუ რაცხა ჯანდაბადა ოხრობა არის. ხო, ეს იგი რა უშვებით ახლა? მომყავს ახანა ის ბანკის აღწერელი და ვასაკებთ ამ ბინას ჩემან. ისა. ჩემან. ბიჭო, აქ რაღაც
ორმუზია მამ საქმეში. რატო, რატო? იმიტომ რომ აი შენ მაგალითად კი ჩვენი სახლის სახელით აიღეს ეს. ხო. მერე თუ ვერ დაფარეთ, ნო, მოვლენ ჩვენთან გაგვასახლებენ აქეთან დაგჭებით. აი, ბიჭო, აი, ხალხო, აი, არ ცხენია, მასე მიცნობთ მე რომ სესხი ვერ გევისტუმრო. აი, ხა, დიდი პოტიში ჩემოთან ხუნს, მაგრამ მასე გიცნობ, იმიტომ რომ ხუთ წუთის წინ მომიყევი აგერ ბანკი მოვატყუეო და ბანკს რო ატყუებ, კაცი და ჩვენა დაგვიდობ და არ მოგატყუე? მამის მინე, მაშინა ესეთი რამე. მე მე ვიყვანი ბანკის ამხწერელსა. აუწებ თესახს. მაგრამ სანამ სახს აუწებ, თქვენ წადით აქედან. დაიმალე თასი. სახში არ გაჩერდა, ჩადი, ჩემთან მარში ვიყავ. ხო და მე ამ სახს ვაუწებ, ისინი მომწევენ ფულს. თუ ახლა სასწაული მოხდა და ვერ გევისტუმრე ეზვალი, რა თქვით მე თქვენი ძი? ბატონმა ტომ კრუზა მეიპარა ჩვენი გასახები და ჩვენი სახლი გაასაღა თავისაც ხო? აბა! ჰა? დავალია? ვარ გენიოსი? ჰა? გენიოსი კი რა ფერისი? ნო, აფერისი კი, მაგრამ ამ ვერსიით, როგორ ვერსიასაც ეს თავაზობ? ჩვენ არაფერი არ გვემუქრება და ამას თავში გვაუვლი და სამაგიეროდ ამას ემუქრება ციხე. აუ, რამდენს ლაპარაკობ? უი, მართლა, ბიჭო. არ გეშინია რომ დაგიჭირო? ბიჭო, რისი უნდა მეშინოდეს? მე ვარ დარწმუნებული რომ აუვალს გემისტუმრა და მიტო მიდივარ ამ აფერისტობაზე. ო! აბა, დარწმუნებული თუ ხარ, ძმაო, ჩვენ მოსულ ამაში, ვაკეთე. ხო, დაგიჭდი? მე კი არა, ეს გაგიჭდა, გაძო. და დასაჭერად იყოს, კაცო. მე რა გავა? ასაჭერად კი არა იმად ვერთი. ჰე, წევით ახლა ჩემთან ბარში და კაი კვერცხი შეგიწოთ. სამწუხაროდ. აი, ხა მოიცა რა ძმაო, რა. კვერცხები და უსუპები და ეს რაღაც ბუღლამები და რაღაც უბედურებები შეინახე იმ შენი ბანკირშას. აბა რა. ჩვენ რეალურ და ვილაპარაკო. ხო, რა გინდა რა მითხარ? მოაყარო უნდა კაი პურმა. ე ბიჭო, ახლა ამ დილაუთენია შენ შემწარ მოხარკულო ხრაკული და ხორცები თუ არ წავე, ისე არ იქნება შენი და ო. ამას უყურ ერთი ახლა. ფულზე როცა მიდის ხოლმე საქმე და როცა ვიხდი, მაშინ რატო არ ინტერესდები ჩემი წონითი პრობლემები, და? ერთი სიტყვი ძმაო. კაი, ოჯახურს გავიკეთებ მე და ანის 4 კაცზე. კარგი. კილო ნახევარი სასისკი ჩაყარე მოსახარშად. ყველი დაჭერი და იქ რაღაც მისაყოლებლები კიდე რა. ყველის კაცო. აი, იგე ბიჭო. ოი, გასკადა შენი გასიებული მუცელი. ხო, კაი, კაი, წევე ეთ ახლა, მაგრამ მამის მინი იქ არა მოაის ქალი თან ბარში. კაი, დედიკანა და ამ სანამის მომალა და ყველაფერს გაგიკეთებ. ხო, მეცა, ზვიო სად არის? ზვიო, არ ჩავაყენო საქმის პურში. ზვიო სად არის? აა, ზვიო, ნათესევე ჩამომივიდა მოსკოვიდან და ხალხი უნდა დავათვალიერებინო, წავიდა. ხო, და მეჯუბედა ძმაო, ზვიო არ მოვა აქ სადღაც მეტრო რომელზე იკეთება? 12. 12-ამდე არ მოვა ძმაო, იკატავებს იგემრიელა და მანამდე შევე, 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 შევე. წავა, დე, დრო, დრო. ბავა, დე. ედაი რატო იგივენებს ბიჭო ეს პატიოსანი ადამიანი? გახთა უკვე 5 და დაიწყო 6. ხო არ გადაიფიქრეს რა ვქნა? ჰა? ეე, რა ვქნა ჩემო ტომ კრუზმო? ხელშეკრულებით რაც იყო გათვალისწინებული და შეთანხმებით ჩვენი მხრიდან ყველაფერი შესრულებული. გაგიცალეთ სახლი და ჩამოვედით ახლა. ეე, ისინი თუ არ მოვიდნენ და ის არ მოვიდა ბანკიდან, უკვე შემდეგი პრობლემაა ჩვენ. ჩვენ პას ხოი მე დედა რა დღეში ვარ ბიჭო რა დღეში ჭამე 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 გამარჯობა შემოგერთ თქვენ ძადებით ხო ხო დაუმზადეთ მე გაჩვენეთ ყველა კი აბა ხო წავედი დაბა ვინ გაჩვენეთ მე გაჩვენება მაგრამ აი გინდა ვისთან ამათან არა გას ესენი უცხოები კი არ არის ჩვენები არიან გაზო ეს გოგო აფიციანტად მუშაობს ახან აფიციანტად ეი სიმი შეყარებული არის სამხოსად მუშაობ ხო მე ახან ამათ გენს დაგეთ კენ მე გეთ დაგარა აბა ღირსი არ არის ახლა ეს თავსა ნამდვილი გენერატი ანი მე ერთი უკვე შევარდი სამზარეულო და ამის შემდეგ აი არ გადამრიო კიდეშია არა, მარა, ხომ უნდა დავსაჯო. ხო. ო, მიდი. აუ, ეჯო რა წელავი გორიალე რა, სადარი. უარ მომა. ალო. ალო, გაბრო, მე ვარ, მიჯო, ზვიო. რა ძმო შენ მე кайხები თუ რაშია საქმე რა რა სამებიო ორი საათი გავდგევარი გამაღლის მეტროსთან და არ მოსულა და აი რა ვიცი ბიჭო შენ სულელი ხო არა ხარ იმას ერთად გავიზარდე ჩემი ძაშულს ვერ ვიცნობ
რავკნა ახლა, რავკნა ვარჩივი. რეი. არ მოძებნო. თვითონ მომაგინე. და ნეირა. აა. აო, ჯიგარი ხარ, ხო? ხო, კარგი მაშინა მივა ბარში, ხო? ხო, ბარსა ხომ მიადგენ. ხო, ხო, და მერე იქა ეყვიან რა, ანა მოიყვანს ვინმე არა. ხო, ხო, მე სახში ვიქნები სამატავილია, რა თქმა უნდა. ხო, სახში ვიქნები და მოიყვანს ალბათ. ხო. აი, აი, და ვარ. აა, მოძანდი თქვენ შევაგილეთ, მოძანდი. ეს არის ბატონო შემოსასვლელი აგანა. აა, ხო შევადა. აგანა სურათია, აა, შოლკარი, აბა, აბა. ხო, აქ აქ არის ალნა, აბა. აქ არა, ხო, პარლა არის. ხო, აქეთ მოძაეთ აქ, შეშოვე. აქეთ მოძანდი თქვენ შემოგელეთ, აქეთ. აგანა არის ტენკა, აგანა არის ციგნები, ხო? აა, რაგადილი, აგერა. ხო, აგარ არის კიდევ ერთის ბანა, აბა. უკაცრავად, უკაცრავად, ეს შეგვიძლია, უკაცრავად. აბა, აქ იმოძანით ახლა. აგერ არის სამზარეულო, აგერ, ო, მაგნიტაფონი, ფიორ, პერსონალ აუდიო სისტემ, ვოკალ, დიჯიტალ, აქეთ იგი და აქეთ. სიყვარულობაში, აგერ მომდენ ეს შეგვიძლია. აგარ არის კუხნა, აგერ კანტი, აგერ პელაფერი, აგერ არის გაზი, აბა. აგერ არის პოლიფერი, აგერ მომდენ. აქ არა დავდანი. აა, დავალია. აა ალესასია მომა ყოველ ფერ მაგრამ საქის პატრონი ხა ამ ყველაფრის პატრონი ბატონო ვარ მე ა ა რა შენ სახში ამომიყვანე აბა ახლა ვის სახში ამომიყვანე ახლა ბანკიდან ახლა მოხედი აგან სხვას ის სახო არ აღწერინები ჩემი სახე აღწერინე ახლა ბანკის მართველი გაიგდა ნები და განა აბა აბა რა ბიჭო ბანკის მართველი შენ მეგონი ბანკის მართველები და მომღერალთა სახელები შეიძლება მოიკითხო. შენ ბიჭო, რა მე ვარ გეშლე? ა? ბენგონი ვარ ბიჭო, შენ. სადაა ჩემი ბიძაშვილი? ბიდა? ჩემი ბიძაშვილი ზვიო, სად არის ბიჭო? ზვიო? უი, შენ ერონდ ვერახარ, კარგა, შენ სად არის? არა, ვარ გიკადრებ. არა, მე კიდე მაგ მაგადრებ, არა, როგორ ვინ დაუბენი, შენ და გახში ამეყო. არა, მე არ გამიბედია პასიონო. რა გაგიბედია? შენ სუფუკი ყოფახტები ხარ? არა, თქვენ შემოგელეთ, არა. რომელ ახლა მოტყულებით ამომიყვანე შენ და რა ის გამა ხო ვა ზიო რა ხარ მომო ვა ინასოდე ხარ მომო და დაიკარგე ა მუჭორე გაიგო და დამიჯერე სი მუჭორე ჩქიმჯი რა აი ხარ აი ხარ ამო ვინა ბიჭო გასიემული ბრო გოთენა და მეგო ვინ ბიჭო ხა მე ლედაზო თომიას მე რამეს მანდა ენეს მარა მომატყუა ბიჭო ჩემი სახლია ომი ო, გაიგეთ რა გეხურებოდა. აი, არა, გამეხურა, არა, ეს ძალიან რადიკალური ხურობა ხდია კეპაზერმა მიკიტაზე. რაღები. თქვენ რა გაკეთეთ, კაცო? ბარი დაგიტოვეთ, ბიჭო, უპატრონო. და უპატრონო დაგიტოვეთ, ვიღაცა აფერისტი იყო მოსული, ბანკის თანამშრომელი ვარო და შენ გიკითხა ბარმენი მივა, მე უთხარი ბარმენი მე ვარ მეკი და შენ ვის ატყუებო შეკაზიოლოო და რა უნდა მეკი, დავდექი და დავარტყით მოო და. ისა, მე მგონი რაღაც ზედმეტი მომივიდა და აი, გდია, დახუკოშ გდია. იმქნება უშოლო, რა ვერ მოგა. დაუღუპამ. ფუიშ! ამოგივი, რა. აიდა. აა, რა, რა, რა. ეს ვიდეო რა მოგა. სადამო. სადამო. ადა მოგიყვანე და გადრას კიდე შვილი არის ბაკის პარტელი რო ხარ თამამები აკე მოგდანით მე შემოგელეთ ა ბატონო ეს არის საქმე აბა აგანა არის და ინა აგარ არის ო აგარ არის კიდე მორეთმა მაგ შემდეგ ბაკში ადასტორები